მუსიკალურ კონკურსებში თუ მიგერია მონაწილეობა? მე არ მიმიღე. ანუ ვოკალურში. არ მიმიღე, იმიტომ რომ ესეთი უნარები არ გამაჩნდა, რომ წავსულიყავი და მონაწილეობა მიმეღო. კარგი, ხო. აი ხა არის გამოცხადებული კონკურსი გიტარისტებისათვის, სახელწოდებით Are You Experienced? ეს არის მოგახსენება Jimi Hendrix-ის სადებიუტო ალბომის სახელწოდება და გარკვეულ წარმოდგენას ალბათ ქმნის ბევრისთვის, თუ რა ტიპის კონკურსია საუბარი, მაგრამ უფრო დეტალურად ახლა გავიგებთ ამ ყველაფერს. ჩვენი სტუმრები არიან კონკურსის ორგანიზატორები რეზო ჭემიძე და ლექსო კოვზინიძე, მოგზამდით. მადლობა სტუმრობისთვის. სალამი, გამარჯობა. გამარჯობა, დაბრძანდით. გამარჯობა. გადავიდეთ უშუალოდ საქმეზე. როგორ დაიბადა ამ კონკურსის იდეა და საერთოდ რომ მოგვიყვეთ ერთ-ერთი სიტყვით კონცეფციის შესახებ. იდეის ავტორი არის ლექსო, რომელსაც აქვს მსგავს კონკურსებში მონაწილეობის გამოცდილება ნორვეგიაში, თუ არ ვცდები. საქმე იმაშია, რომ საქართველოში ცოტა დაჩაგრულები ყავს გიტარისტები. არ არის მსგავსი კონკურსები, რაც ძალიან ცუდია იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის რაღაც მასტიმულირებელი ფაქტორი, რა თქმა უნდა, გიტარისტისთვის. ტარდება ბენდების კონკურსები, თუმცა ეს ინდივიდუალური გიტარისტების კონკურსი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ხელოვანი ადამიანისთვის. ზოგადად ინსტრუმენტული მუსიკის, რა თქმა უნდა, დიახ, მხრივ რაღაცის პრობლემები არის. გიტარისტები რატომაც არიან ეს მოქცეული და ისეთი დაბალი კასტა? არ ვიცი. ამაზე უფრო ცოტათვის საუბრობ, ცოტა მოგვიანებით. მოდი, სახელწოდება Are You Experienced? გასაგებია, Jimi Hendrix ძალიან საქართველოსიც უყვარდა და ბევრი თვლის ნომერ 1 გიტარისტად, ხო? ანუ ჩვენს ჩვენს უერთდებით იმას. ამ ჟანრობრივ სტილისტიკას თქვა ამ კონკურსის. არა, თვითონ Jimi Hendrix-იც ძალიან მრავალმხრივი გიტარისტი იყო. არ ჩვენ ვერ მივაკუთვნებთ რაღაც მისეთ ერთ მიმართულებას ეს. ნამდვილად თქმის, თან ჟიურის წევრებიც ისე შევარჩიეთ, რომ ერთ-ერთი წევრი ლექსო არის, რომელიც ისევე გამსჭვალული არის სიყვარულით ამ მუსიკის მიმართ, როგორც მე. არის ბატონი რეზო კიკნაძე, რომელიც მოგეხსენებათ, არის ფანტასტიკური ჯაზმენი, არის კოკაც ქიტიშვილი, რომელიც არის ბლუზმენი, ამასაც ასევე დიდი ბექგრაუნდით ამ მუსიკაში და მე მგონი რომ არ ანუ შეიძლება ჟანრობრივი არის, რა თქმა უნდა, არ არის. ანუ შეიძლება ჯაზიც იყოს წარმოდგენილი, ფიუჟენი დაუკრავს, ბლუზი დაუკრავს, ხო? კი. სამი ჟიურის წევრია, ხო, როგორც მივხვდი? სამი ჟიურის წევრი პლუს შეიძლება დაგვემატოს ერთი მოწვეული ჟიურის წევრი, რომელიც ნუ გაირკვევა ეს საბოლოოდ და პუბლიკა. პუბლიკა, რომელსაც შეუძლია გადამწყვეტი ხმის მიცემის მომენტი, როგორი იქნება? ეს მოხდება სოციალური ქსელით თუ? არა, ეს მოხდება ადგილზე. დასწრება არის თავისუფალი მოვა ხალხი. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არ იქნება მიკერძოებულობა და ადამიანები მოისმენენ და მისცემენ ხმას იმ მუსიკოს, რომელიც მართლა მოეწონებათ, დიახ. აი, რას მიენიჭება თქვა შეფასებისას ყურადღება, თქვა იქ საშემსრულებო ტექნიკა შეიძლება ქონდეს მაგარი, მაგრამ თქვა იმპროვიზაციული აზროვნება, თქვა შედარებით, დიახ, არსებობს მაგალითად დღესდღეობით, როგორც მე ვიტყვი, გიტარისტები სპორტსმენები, რომელიც დარბიან, მაგალითად ძალიან დარბიან და სწრაფები არიან, მაგრამ თავარია შესრულება. მაგალითად იმ სპორტსმენს ჯობია, რომ სიტყვაზე 5-6 ნოტა აიღო და ისე ლამაზად და ისე შესრულებით შეასრულო, რომ იმ სპორტსმენს აჯობოს მილიონჯერ. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი არის შესრულება და ნოტის აღება თავის ვიბრაციით და თავისი სულის გადმოცემით, ასე რომ ვთქვით. სპორტი არის გინესის რეკორდებისთვის და რაღაც ძალიან პატარა დროში ვინ უფრო მეტ ნოტას აიღებს და რაღაც ეგეთი, ეს არ არის შესრულება. შესრულება, ანუ გიტარა არის ინსტრუმენტი, რომლითაც მუსიკოსი ამყარებს კავშირს პუბლიკასთან და ეს კავშირი თუ შედგა, ეს არის ზუსტად მთელი აზრი არის ამ კავშირის დამყარებელი. რა გვინახავს მუსიკოსები, გვახსოვს რამდენიმე აკორდით შედეგები გავუკეთეთ. პირველივე ნოტით შეიძლება გაკეთოს. საინტერესოა მონაწილეობის წესები, თქვა, ვის შეუძლია მონაწილეობა მიიღოს, თქვა, როგორია მათი ასაკობრივი ზღვარი და აქვს, თქვა, მნიშვნელობა, თქვა, პროფესიული განათლება განათლებას ამ მოყვარულს შეიძლება, ხო, მოვიდეს? 35 წლამდე ნებისმიერ გიტარისტს არავითარი ბექგრაუნდი არ არის საჭირო და გვარიშვილობა ამისთვის. დღეს გაქვთ განაცხადების მიღების ბოლო დღე. საინტერესოა, სულ რამდენი განაცხადი შემოვიდა? სადღაც 35 განაცხადამდე არის შემოსული, საიდანაც მე გადავარჩევთ.
არიან გიტარისტები, რომლებიც პირდაპირ მოხვდნენ კონკურსში იმის გარეშე, გადასარჩევი ეტაპის გარეშე, რომელიც იქნება 30 ნოემბერს. არ აქვს საშუალება რაღაცა ძალიან დიდი კონკურსი გავაკეთოთ, ანუ დღეებზე რომ გავწელოთ. ამიტომ ვირჩევთ 15 ადამიანს იმ 35-დან, ვინც შემოვიდა და შემდეგ ის 15 ადამიანი შეეჯიბრება უკვე დეკემბრის განმავლობაში ერთმანეთს. ერთმანეთს და გამოვლინდება საბოლოოდ ალბათ გამოვლინდება სამი ფინალისტი, ანუ სამ დღეზე ნაწილდება 5-5 ადამიანი. და სამი ფინალისტი გიტარ ბატლში შეხვდება ერთმანეთს 11 იანვარს. ნორვეგია ვახსენეთ, ხო, როგორია თქვა სოფლიო ანალოგები ამ კუთხით, რამდენად ხშირად ტარდება თქვა გიტარისტების კონკურსი, რომელია ყველაზე პრესტიჟული თქვა ეს? დიახ, ნორვეგიაში ტარდებოდა წელიწადში ერთხელ გიტარისტების და არა მარტო გიტარისტების, აი ბას გიტარისტების და ბარაბნეშიკების, მაგრამ ტარდებოდა ერთდროულად. ხო და რომ ცხოვრობდი, რატომაც არა მივიღეთ მონაწილეობას, მე თქვი და მივიღე მონაწილეობა და გავედი პირველ ადგილზე და მაგიტომაც მიხარია და დავიწყე თანამშრომლობა, მადლობა და შემოვიტანე ეს აზრი და მე მგონი ეს ძალიან მიღებული პრაქტიკა და ნორმალური პროცესი, რაც ჩვენთან უგულებელ ყოფილი არის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ შევეცდებით რომ მომავალშიც ჩავატაროთ იგივე კონკურსი, აუცილებლად გავაკეთებთ, მე მგონი ამას. გამოხმაურებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ხალხი მაგ ძალიან კარგად მიიღო ეს და დიდი იმედი მაქვს, რომ ვინმე ადამიანებში სხვაში კიდე გააღვიძებს ეს იმ აზრს, რომ არ არის აუცილებელი რომ იყოს ერთი კონკურსი. შეიძლება იყოს 10. ვისაც აქვს სურვილი, ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვიძლია შევახსენოთ, რომ დღეს 12 საათამდე როგორც ხატმარი ზოგთანა განაცხადების მიღება გრძელდება. areyouexperienced.tbilisi@gmail.com-ზე გამოვა. და კიდევ რომ გაუმძაფროთ მოკეთ მონაწილეობის მიღება, რა იქნება პრიზი გამარჯვებულისთვის? პრიზი არის ინსტრუმენტი, რომელსაც პუბლიკას წარუდგენთ 30 რიცხვში შესარჩევ ეტაპზე. და ეს გიტარა დარჩება სცენაზე და გადაეცემა 11 იანვარს გამარჯვებულს. და ბალო ვერა ვუქცევთ ყველას ამ ჯიმი ჰენდრიქსს, კი გასაგებია, ეხა ეს კითხვაც უნდა დავსვა, ამაზე პასუხი შეიძლება გადაცემების ციკლი გააკეთო, მაგრამ თქვა თქვენი აზრი არის საინტერესო, რა როლი ქონდა ამ ადამიანს თუნდაც საგიტარო ხელოვნების განვითარებაში, იყო თქვა ის რევოლუციონერი, როგორც ბევრი ამბობს და აფასებს თქვა მის ჯიმი ჰენდრიქსს. ჯიმი ჰენდრიქსს რა ჩემთვის გენიოსი იყო რაღაც და გენიალურად მოვიდა დედამიწაზე და ესეთი რამე ჩაატარა რომ დღემდე უკვე 2016 წელია ვერან ვერა და აქტუალურობა არ დაუკარგია და მე მგონი არ გიყიდა ეს ყველანი ანუ ამოუწურავია ამოუწურავ დამბლოდ და ბოლო კითხვა მინდა დაგისვა თქვა რა გამო თქვით თავი დავიხვა რა გამოწვევის წინაშე დგა ზოგადად ინსტრუმენტული მუსიკა დღეს მსოფლიოში თუნდაც არ ითვალა თქვა ის რამდენად აქტუალურია და მოთხოვნადი თუნდაც საგიტარო ხელოვნება ნებისმიერი თქოს აი ბენდების ნებისმიერი კრიზისი იწვევს ჩემი აზრით პროტესტს და ციკლის და შემოტრიალებას სპირალურად ვითარდება ეს ყველაფერი. ყოველთვის ეხა მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ეხა არის კრიზისი და მუსიკოსები ვერ უკრავენ, გიტარისტები არ არიან, ყველაფერი თავის ადგილზეა, შეიძლება ეხლა არის რაღაც ჩავარდნა, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ბუმს განიცდის ელექტრონული მუსიკა, რომელშიც ასევე ინსტრუმენტალური მუსიკა დიდ ნაწილს ასრულებს. ეს არ არის უბრალოდ რაღაც დიდთან გამოწვეული აზრი. შეიძლება ჩვენ ახლა ზუსტად იმ ეტაპზე ვართ, როდესაც დაიწყება ახალი ბუმი და ხა მე არ ვამბობ იმას, რომ კიდე ერთი ჰენდრიქსი ვიყოლებ, მაგრამ ამ პეიჯი ნამდვილად გაჩნდება. კი ბატონო. და ბოლოს რომ ესეთი სამომავლო გეგმებზეც რო გკითხოთ, ეს იქნება ერთჯერადად ჩატარდება ეს კონკურსი თუ გეგმავთ რომ მაგალითად შემდეგ წელსაც იყოს? ან შემდეგ რაღაც გაფართოვდეთ უკვე? მთელი აზრი ამ კონკურსის არის ინიციატივის გამოჩენა, რომ გავაკეთოთ ეგეთი რაღაცა. ჩვენი ძალებით მაქსიმალურად შევეცდებით, ხა ნუ ყველაფერს ვერ გავთვლით ხა, მაგრამ ნუ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ ჩვენ ინიციატივას გამოუჩდება ხალხი, რომელიც ხარს ამას დაუჭერს, თვითონაც ჩაატარებს გავს კონკურსებს და აუცილებლად ეს უნდა დაინერგოს
Ახალი ამბები კულტურასა და მეცნიერების სფეროში.